სიახლეები შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ეს თემა განვიხილოთ, მესიჯი აქ ყველასთვის იქნება, მაგრამ არა ყველაფერი გაითვალისწინეთ. მაშ ასე, რა ცვლილებები შემოვა უახლოეს პერიოდში თქვენს ცხოვრებაში? ეს განვიხილოთ. პირველი ეს არის შორი მანძილი, რომელიც თქვენს ცხოვრებაში უმნიშვნელოვანეს როლს შეასრულებს. შეიძლება ფინანსური მდგომარეობა, საქმიანობა, გარემო, ახალი ნაცნობ-მეგობრობა, წრე შეიკვრება ამ გზით, რაც სრულებით ახალ შესაძლებლობებს შემოგთავაზებთ. ვირტუალური ურთიერთობებიც ძალიან აქტუალური იქნება. ყურადღების გადატანის მიზნით, აი რომ წარმოიდგინოთ ასეთი რამ, მაგალითად, რექვესტებში, სპამებში უამრავი შეტყობინება შემოდის, პასუხს არავის არ უბრუნებთ, მაგრამ იმ ერთს დაუბრუნებთ, რადგან ვიღაც თქვენს ძლიერ დაინტერესებას შეძლებს. კონკრეტულად ის ერთი უცნობი, რომელიც გარეგნულადაც მოგეწონებათ. ეს კი კარგი შესაძლებლობა იქნება მართლაც გადაიტანოთ ფლირტის დონეზე ყურადღება და გამოხვიდეთ მოსაწყენი ემოციებიდან. ამით კი გადახვალთ აზარტულ და ადრენალინით სავსე ენერგიაზე. ბინის საკითხებთან, ვისაც გაქვთ შეხება, ოცნების ასრულება გიდევთ ლანგარზე. ბოლო-ბოლო მოაბავთ ჭერის საკითხს თავს. ისევე როგორც მანქანების თემას. რა გვაქვს კიდევ? ხო, გარდასახვის მომენტიც გამოიკვეთა. როგორიც არის ვიზუალური მხარე გარეგნობაში შეტანილი ცვლილებები. ვიღაცებს ღიბის დაგდება მოუნდებათ, თმის შეჭრა, გაზრდა, ტუჩების კორექცია, ცხვირის პლასტიკა, ის რაც დაკავშირებულია გარეგნულ ცვლილებებთან. პირდაპირი მნიშვნელობით საგრძნობლად შეიცვლებით. რაც თავისთავად გაზრდის უკიდეგანოდ საკუთარი თავით კმაყოფილებას, სიამაყე და თავდაჯერებულობა დაგეუფლებათ. მითხარით, ამაზე კარგი გრძნობა შეიძლება რომ არსებობდეს? არის კიდევ ერთი დეტალი, რაღაც საიდუმლო საერთება ფარდა, სადაც თქვენი გაოგნებული სახეები დგას. ამას ნამდვილად არ ველოდი, აი ასე გაგეფიქრებათ გულში. უნდა შეგვეშინდეს ამის, ამ ინფორმაციის? არა. ნუ შეგაშინებთ ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ თქვენ არ დაგაზარალებთ. უბრალოდ ძალიან გაგიკვირდებათ. რაღაც ისეთ ამბავს გაიგებთ, რასაც არ ელოდებოდით, არ გეგონათ ვიღაცაზე, რაღაცაზე. პირადი კითხვები WhatsApp-ზე 557 16 73 53, ნუ მირეკავთ, მომწერეთ.